გამარჯობა, გამარჯობა. მოკლედ 22 ნოემბერი, ხვალ არის 23, რაც იმას იხევს, რომ ნინის ოქროს დაბადების დღეა და ხელი უნდა ვთხოვო. რაზეც წარმოდგენა არა აქვს საერთოდ. ეხლა დილას გავიღვიძე უცებ ჭამე საჭმელი, ჩამოვარდი სახლიდან. ჩამოვარდი სახლიდან პირდაპირ მნიშვნელობით გავრეცხე მანქანა, ეხლა ავდივარ სახლში და მან გადაწყვიტა რომ რატომღაც აი ჩემ მანქანაზე იყოს, არ ვიცი, აი სუფთა მანქანა მოწონს ეტყობა. ხო, ნუ მოკლედ მორთვას რაც შეეხება, სახლის მორთვას. ფიზიკურად ვერ ვახერხებთ სახლის მორთვას, იმიტომ რომ ჩექინი გვაქვს 3 საათზე და გეგმა არის ესეთი, რომ ნინი და ნინის დაქალი უნდა დარჩნენ სახლში, რაღაც პატარა საჭმელები გააკეთონ, ისა და მორთვასთან დაკავშირებით ხო, ნუ ფიზიკურად არ გამოდის რა, ეხლა რომ მოვრთოთ და will you marry me? Will you marry me რო გავაკეთოთ და რომ მოვრთოთ არ გამოდის ფიზიკურად რა, იმიტომ რომ მიხვდება კიდევაც და ეგ როგორ უნდა დამალო. სახლს რო ქირაობ, რავი, მაშინ ყველა გვიან უნდა შევიდეთ და ყველა გვიან არა, მე და ნინი უნდა შევიდეთ გვიან და ხო, ნუ მოკლედ მაგის რესურსი ფიზიკურად არ არის რა. გამონახვადია პრინციპში, მაგრამ გოგოებიც ბევრი არ იქნებიან, ნინი და ნინის დაქალი იქნებიან გოგოები და გოგოები უნდა ეხა ამ საქმეს და მოკლედ აი გოგოებო მაგის გამო გაფასებთ რა. იმიტომ რომ გვჭირდებოდით რეალურად, ნინის დაქალებიც გვჭირდებოდით რამდენიმე, მაგრამ ნუ არ იყო საშუალება რომ ყოფილიყვნენ, ზოგი ესპანეთშია, ზოგი იქა, ზოგი აქა ხო ხვდებით რა. ხო და აი მორთვასთან დაკავშირებით აი ეგ პრობლემა გვაქვს, რომ აი ეხა ძალიან მორთული და რაღაცა ფიზიკურად ვერ იქნება რა. ესე იგი, პირველს უკლია 20 წუთი და ნინის ვუთხარი, რომ პირველზე ნუ კამერა მაქვს მგონი გასწვენე. ხო ნინეს ვუთხარი, რომ მეთქი პირველზე შენთან ვიქნებით ხო და რავი, პირველზე როგორ ვიქნები ნინისთან წარმოდგენა არა მაქვს, იმიტომ რომ სახლში უნდა ავიდე, წყალი უნდა გადავილო, მოვწიწრიკდე და ნინისთან უნდა გავიდე მერე. ხო, მოკლედ 2 საათში უნდა მოვასრულოთ საჭმელების ყიდვა, არ ვიცი, მაგ კადრებს ალბათ ჩავსვავ და ეგ არის რა. წავედი ხა აქ ძალიან დიდი ხანია ვარ და მგონი რომ მოიწყენთ. ასე გამოიყურება ბეჭედი. ხო და ეს არის რა. კიდე ერთი რაღაც უნდა განახვდე ხა. ჩემი ოთახი ცოტა არეულია. ერთისას ბოდიშს გიხდით. ხა ნახეთ როგორი რაღაცა არის. დავითრიე MacBook-ი. ამ სალფეტკისთვის ბოდიში ცხვირს ოპერაცია გავიკეთე და ცხვირიდან მჭირდება. ხო მოკლედ ეს არის MacBook-ი დავითრიე MacBook-ი და მაგის unboxing-ის ვიდეო არა, მაგრამ განხილვის ვიდეო აუცილებლად იქნება. ესეც ჩემი ოთახი, ჩემი სეტაპი, აქ ვმუშაობ სამსახურში. ეს დიდი კომპიუტერი, რომელსაც არ ვიყენებ, ეს ძალიან სუფთა ოთახი. და მოკლედ ეგეთი ამბავი, აი სულ სპრეები არის ოთახში, სულ წამლები არის და მოკლედ ხო, დანიშნულების გარეშე ეს წამლები არ იყიდოთ არანაირ შემთხვევაში. ოპერატორი მოემართება ჩემკენ. გამარჯობა ბატონო დავით, გამარჯობა. კარგად. თავად როგორ გეკითხოთ? ძვირფასებო ახლა რა ხდება? დავტოვეთ გოგოები დანიშნულების ადგილზე. მანამდე აგროჰაბში ვიყავი, უბრალოდ კადრების გადაღება ვერ მოვახერხე, რომ ნინის რამე ეჭვი არ ქონოდა და მოკლედ ეხლა შევდივართ სპარსში, პატარა რაღაცები რაც დარჩა საყიდელი ვიყიდით და გავემართებით მერე ადგილისკენ. სამწუხაროდ ვერ ვიშოვეთ ფეიერვერკი. ფეიერვერკი ვერ ვიშოვეთ, იმიტომ რომ არ იყიდება, აღარ იყიდება რაღაცა კანონის რაღაცას არის ალბათ რეგულაცია. რა აქციებზე რო ისროდნენ, მაგის გამო აღარ იყიდება. ხო რა, ჯარიმა 5000 ლარიო. ხალხო, რაიმეც დაგვავიწყდა, ესე იგი ყიდვა სპარსში დავითრიეთ. დავიძარეთ ახლა ზაჰესისკენ, სადაც სახლი გვაქვს დაქირავები და უფრო მცხეთაა მე მგონი. უფრო მცხეთა ზაჰესთან არის, ზაჰესია რა. რამდენ ხანში ვიქნები? 30 წუთში, მაგრამ 30 წუთში ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ უნდა გავჩერდეთ და ყვავილები ვიყიდოთ. ვიდეო გადაღებულია 17 Pro Max-ით, გავტესტოთ ერთად როგორი ხარისხია. განწყობა იდეალური, პროსტა ხასიათზე ვერ ვარ, იმიტომ რომ შია. მაგრამ ეგეც მოგვარებადია რა. მგონი რომ ძალიან დიდი საცობებიც არ უნდა იყოს რა. დღეს შაბათია, მაგრამ მაინც სანზონა ვისაც გეცნობათ. სანზონა. დრო და დრო დაგაწევთ კადრებს. შევიძინეთ ვარდები. დავუძინე ისეთი სუნი რომ ჩავდოთ ეხლა მანქანაში და ეგ არის რა. დავიძარეთ ძვირფასებო და თუ ჩამოვარდება უეჭველი ბაზარია. სიმტირავს. რათო? Spider-Man Reflexes. არ გადამიხდია ჯერ მაგის განაწილება. ყვავილები ვიყიდეთ. ნომერ პირველი მისია. ნუ შესრულებულია, ყვავილები ვიყიდეთ. მეორე მისია. გადმოვიტანოთ ეს ყოველივე მანქანიდან ისე, რომ არ დაგვინახონ. ოღონდ ყვავილებს დავტოვებ საბარგულში. ეხლა ვიფიქროთ სცენაზე, როგორ და რანაირად განხორციელდება ეს ყველაფერი, დავით. გაქვს რამე იდეა? იდეა მქონდა ესეთი, რომ ნინი გამოვიდა და ფეიერვერკის სანახავად, მაგრამ ვერ იშოვებ ქვეყანაში ფეიერვერკს ფიზიკურად, ვერც შემოიტან. ბიჭო, მოდი ჩვენ მაინც ვეცადოთ გზაში, ის კვამლები მაინც ვიშოვოთ. კვამლის მუღამი რა არის? აღნიშვნის თემაში, რაღაცა პირველად კვამლი, პირველად კვამლი. ხო, ეგეთი ამბავია ხალხო. ჩემო კარგებო, MacBook-ის ვიდეოს და გვაქვს კიდე ფიალები და სპირტი გვაქვს და დავლევთ რაღაც ის. მე რამდენად დავლევ არ ვიცი ხალხო. გაბუშტული ცხვირი, იმიტომ მაქვს რომ ოპერაცია გავიკეთე. გასალევად არა, ისე გვაქვს ფიალები. აა, შენ დაგეწებ? დავდგებით ბექგრაუნდში და ვეცდებით რომ ეს ლამაზი დღე უფრო გაულამაზოთ. კი, განსხვავებული თემაში. განსხვავებულსაც არ მოგაკლებთ, მაგეებს გადავიღებთ აუცილებლად. ეგ ვიდეო დასაწყისში თქვი რა, გავიღვიძე უცებ ჭამის საჭმელი, გამოვედი გარეთ, მანქანა გავრეცხე, მოვაწესრიგე, ავედი სახლში, გადავლე წყალი, მოვწესრიგდი და მერე გავედი ნინისთან, მერე ნათიასთან, გავედით აგროჰაბში, მერე წამოვედი სადაც მივიდივართ ეხლა, მერე უკან მოუბრუნდი სანზონაში ისევ, აი საკმაოდ დამღლელი დღე არის რა. მიმდინარეობაა დამღლელი, გადარბენა გადარბენა. რო გითხრა რა კილომეტრაჟი ძალიან ბევრი ვიარეთ, ხო არა. და აქ ჩემ დაღლილობაზე შიმშილი მოქმედებს, ასევე საცობები, შინელი საცობებია. თვალებში მანათებს გადის რა არის? ის სათვალის გაკეთება არ მინდა. არა, არ არის. მივედით ერთ წუთში აქ ვარ. მე მგონი მეგობრებო მოვედით. მოვედით მეგობრებო. ბავშვებო ცენზურა დავიცვათ და ისე უყურეთ. ო, მოლო რომ ხედავ. კი, რა ხელა თავი გაქვს ყველა კაცის რა. კი, მხარზე დამეფაფა ძმა. რა მოხდილი რა. გიშვენ გიშვენ შენ ჩემ აი ფორმულა ვერ დავუბრუნებ ზოგადად ვარ. მე ბიჭო თან აი. დავაი, დავაი, კი, შემოწე. ოპა, გოჩა მოვა. ბუსი ფერის რაუნდი. გოჩამ პირველი რაუნდი. აუ, საჭმელი გაიჩინა. შენ ემუშავე, შენ ემუშავე. თავით ორ შეათამაშე. აი 159. საქართველოს გაუმარჯოს! ესპანია! მეგობრებო, მოგესალმებით. რა შენ დაჭერი, შენ გაჭერი. დაბადების დღეზე 22 ნოემბერია, მალე 23 ნოემბერი გახდება. ველოდებით ცეცხლ სანთებას. ცეცხლ სანთებას მწვადი უნდა შევწვათ და მწვადი უნდა შევწვათ, მაგრამ ველოდება, ეს არის მეგობრებო, მწვადი იწובה, გოჩა წვავს. მოიხედე, დღეს დიდი დღეა ძმაო, დღეს დიდი დღეა დიდი. ასევე, ეს არის ძალიან მაგარი ტესტერი, ეიჩარებო. კაი ვაკაცი LinkedIn-ის პროფილი აღწერაშია. ლუკა ქექენაძუ. ლუკა სამშაბათს ხო იცი გასაგებია. კაროჩე. გამარჯობა, გამარჯობა. ანსამბლი. რა ხდება ეს? გავეცვეთ. მე და ჩემი მეგობარი. ეს ძირს ეგდო სამწუხაროდ. როგორი განწყობა? ჩვენი რეალური, ცოტა ნერვიულობთ, მაგრამ ეგ არაფერი, ყველაფერი კარგად იქნება. ალექსანდრეს ზოლაზე რა სიტყვით? ჭრა იქნებოდა ეხლა ნახავთ ჩვენ ჩვენ რეაქციებს. უქექესი და უკეთესი შეუძლია რა. დათო, გოგოებმა მოგწერეს, ოღონდ არ ვიცი მე რამდენემ. ესენი ამოჭერი რა თქმა ყველაფერი შარი, ანუ მინდა ძმაო თავი. მეგობრებო, ანგარიშის ნომერს ჩაიგდებთ დათო. თვითონ დავითი რა სიტყვის ამ ყველაფერთან დაკავშირებით? არ ვიცი წყლის პირას ევგენი სასამსალად. რო თესლი გადაღება. აქ ვიძიებდი ნაცნობად და გასასწორად. გიხდება დავით ჩემი ზაკეტი. ძალიან მაგრად მიდის, აი ძალიან. 22 ნოემბერი 144. აქ რა ხდება? აი ბიჭო რა არის? მეთქი რა მეთქი აი აქ უყურე. ცუდად ის რა იარპოცი ურეკავ თუ რა ხო იყო? ესეთი სიტუაცია. სახლშიც მშვიდობა. რა არის? რა სიტყვით ცეცხლზე? ბიჭო, საღოლ ბევრი წვალების მერე გამოვიდა. მწვადი შეიწვა აგერ ბატონი შეფ ლევან ბაღდოშვილი. და ჩვენი სუფრის წინამძღოლი და ალექსანდრე მაკედონელი იქნება გუგა კორძახია. გაუმარჯოს უფალ თამადას. უფალ თამადას რა. ბატონო დათო. მითხარი ორი სიტყვა, რას აღნიშნავთ, როგორ აღნიშნავთ და რა ვიცი, როგორ აღნიშნავთ ნინის ოქროს დაბადების დღეს. ბოინის ძაღლებით აქ თავი ვერ ვაცლი. ჩვენი გურამ ბიძიას მოადგილე და მარჯვენა ხელი იქნება ლუკა ქექენაძე. რატი გითხარი ორი რა იყო? რომელი საათია, რომელი სა ყველაფერი მიდის იდეალურად. 11-ია. სადღე გრძელობები მიდის ძალიან კარგად. ჩვენი თამადას დამსახურებით. დაგლოცავ თამადა. აი ხარ ჩემო. ეგ უნდა გითხრას. ეგენა გითხრას ქალმა გამგეობაში. გამგეობაში ქალმა ეგნა გითხრას, რომ თქვენ ბავშვები აქეთ და ჩვენ შეშამოგცეთო? მოკლედ, ერთ საათში უკვე გიორგობა შემოდის. დაგლოცავთ, გილოცავთ მრავალი გიორგობა და მე ზოგადად გიორგობიანი ვარ ზოგადად. არა დავითი და მე უფრო დაგლოცავთ რა გიორგობა. აი მაგალითად ბუღაობას ეს კაცი მოგილოცავთ. იასნია ბუღაძე ვარ ძმა. აქ ძმაო გოჩაობა. გოჩაობას გოჩა გოჩაშვილი მოგილოცავთ. გოჩახსენების დღეს. გახსნას ვიღაც ვიქტორმა კენკაძე რო დაუძახა ამას. მე ვარ კენკაძე. ეგ რა უნდა გითხრას ლექტორი. თამადა რო არ როგორ ეწყობა რა. კარჩი ან თამადა უნდა იყოს ან პარლამენტარი. რადი განწყობა როგორია, ხო არ ნერვიულობ, რა ვიცი, გიორგობაა მაინც. იწყება მზადება ფიალების. სამი ცალი გვაქვს. როგორ წაიკიდე? წაიკიდა რაღაც. მოკლედ, მზადდება ფიალები. ვაკეთებთ. მე შეფ-პოვარი გოჩისა. ეს სპირტია, მაგრამ არ ვიცი რამდენად წაიკიდება. უნდა წაიკიდეს რა. აქ ყვავილები დევს, ესე ცოტა მანქანები ცუდად აყვავს, მაგრამ არა უშავს. აქ ავლენ და აქედან გადმოახედებს რა. მოკლედ მეგობრებო, ყვავილებსაც წაგანახებთ. სადა გვარდებიან გერა. ვიცი შე. ბოლომდე ავუწვამ აქედან. აუკიდე, დაიფინე, დაიწყე. აქ როგორ ჩავარდი? ბიჭო, ისტორიული ბიჭო, ბიჭო. მარტო ჩემი რატო იწვს ძმა? აქ ეს იწვს აგე. უარი არ არისო რა. ბიჭო, გოლი წიო! ჰა, აბა ბეჭედი, ნინი. ჩემი დედასპიცარი. წამოჭამოთ, მე მგონი ბოლო ჭამაა ჩვენი. ჯოს! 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 და ოქრო, ოქრო. გისურვებთ ბედნიერებას, სიყვარულს და მრავალფეროვანი აღსავე. რატის წყალი გადაგცხმოდეს? მე არ უსვამ ფიზიკურად ცხვრის ოპერაცია გავიკეთე და ნინი აჭახუნებს ჩემთან ერთად. რაღაც კომენტარები რო არ იყოს ეს. სიძე რავი ძმა, ცული მოიყვანა არ სვა. კეკენ, გითხარი ორი სიტყვა. ბიჭო, კაი კეფა გაქვს, მაგრამ ცოტა რო ჩაიჩერჩო. აბა, კეკენაძე თქვი რამე. შენ არა. მთელი წლის განმავლობაში ხმარ არ მოგიგიო. არ დამაგდებინოთ, ეხლა ეს ვალი აკლია ე. სულ ბედნიერები ყოფილიყავით. გახარებულები ყოფილიყავით, ჯანმრთელები, რა თქმა უნდა, თქვენ ოჯახის წევრებთან ერთად, თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად, მშობლებთან, ბებიებთან, ბაბუებთან, ძმასთან, დათოსთან. ეს უნდა გითხრას. თქვენი წყალი გადამსხმოდეს რა ყველას რა. შენ წყალი არ გეყოფა. მე ყოფილიყავით მთელი ცხოვრება. გოჩაშვილი გოჩა. ანუ ეს ტავტოლოგიაა, კაცი ტავტოლოგია, გოჩა გოჩაშვილი. ეხლა გიყვართ ცხოვრება ესე გიყვარეთ გვიმდალია აჰა, მინდვრი და გამრავლებას გისვენებთ რომ კითხე არის ახალ დაოჯახებულები არიან ღვინო არის რაც არ დაგლოცავთ მაღალ სულო და გულო. ჩემო ტყუილო ხალხო, გვიტებო, გილოცავთ კიდე ერთხელ. შეაბერდით ერთმანეთს, ესე ტყუილად და კიდე ერთხელ მოდი. ნინის და რატის გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ჯოს! ქეთო. რა ყურებია. რა გიზა შუა ქალაქი მე ვარ ბავშვი. აგლოცავთ. ამ ოჯახში წრე ბუდეში იშენებს და მე ძალიან მიხარია რომ ამ ვაფშე რა ეგეთი დასავლეთში. დიდი ხანია ეს კაცი გეგმავს. არა, კაი დასავლეთი. მიხარია რომ ესე ჩვენ ხელში ჩვენ თვალწინ ესე ჩვენი სიყვარული გაამჟღავნეს და ვიცი რომ ჩვენ სიყვარულს და რაღაცა. თან დიდ ბედნიერებას გისურვებთ თქვენ, თქვენ ოჯახს, ვიცი რომ არ კონფლიქტაციონი ხართ, მე არ მოგიყვება ესეთი ნამდვილად. ფერი ფერსაო რა ვიცი. იმედი ერთ დღეს გაუმარჯოს. თქვენ როგორც თვითონ ქვეყანაზე, თქვენ რო შეგვიყვარდათ ერთმანეთს და თქვენ რო შევოთანხმდეთ. გაიხარე, გაიხარე. დიდი ბედნიერება მინდა გისურვოთ კიდევ და კიდევ. ჯანმრთელობა თქვენ კაი ხალხთან ერთად რა. გაიხარე, გაიხარე. მადლობა, მადლობა მეგობრებო. უმეტესი მადლობა. მადლობა რომ ჩემთან ერთად იზიარეთ ამ ლამაზ დღეს. არა ხარ ჩემი ჯანი შენ დაგინა იმიტომ რომ წაეკიდა, წაეკიდა. ე ბიჭო, დავიწყე, მიდი, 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 კარგად, მიდი, ცოტა, მიდი.